Senaki șezgudulii șezadzeleblobebis mkone bavșta sahli. Am statusit, ez dațesebuleba ianuidan funcționirebs. Manemde kimas, șezgudulii șezadzeleblobebis mkone bavșta saagamzardelo dațesebuleba irkua. Tumca, bavșobis asakidan gamosul beneficiarebs, dremdec asesuleli arsat kondat. Amitom, dres ukve 6-dan 18 lamde asakis bavșta sahli, qvela asakis beneficiarsi parebda. Didi khani arsebobs shuale duri sahli shekmnis saciroeba, sadac beneficiarebi ichovreben, radgan bavșta da khandazmulta dațesebule Shori Sasakistuis, Matisat Horabeli Trende Arsadiron. Es punctiaki, Ahlad Gaxnil, Mart Opis Sheshem Pirta, Pansionet Daekisra, Romulis Oficialuri Gaxnat, Gerashim Dgara. Senakis Bavshta Sakhshim Tshovrebi 95 beneficiaridan 95 18 წელს გადაცილებული იყო. Სათანადო დოკუმენტაციის შეგროვების და მათთვის შეშმ სტატუსის მინიჭების შემდეგ 41 მათგანი 26 მარტს მარტყოფის პანსიონატში გადაიყვანეს. Თუმცა ამ ფაქტს მთელი რიგი მოსამზადებელი ეტაპები დაედო საფუძვლად მათი ადაპტაციის გასაადვილებლად. Მარტყოფის პანსიონატის აღმზრდელები მთელი წლის მანძილზე ჩამოდიოდნენ სენაკის ბავშთა სახლში. 10 დღეში ერთხელ სამ-სამი მათგანი ინაცვლებოდა ერთმანეთს, რათა მათ გაეცნოთ ის ბენეფიციარები, რომლებთანაც შემდგომში ექნებოდათ ურთიერთობა. Იმ პერიოდისათვის, როცა უკვე გადაწყდა, რომ მარტყოფის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სახლი გახსნილიყო, არათუ ინდივიდუალური მუშაობა, არამედ ჯგუფური მუშაობაც დაიწყო მოსამზადებელი ეტაპისთვის ბენეფიციარებთან და მთელი რიგი პროექტები განხორციელდა ამასთან დაკავშირებით. Ეს იყო მაგალითად დასასვენებლად ამ ბავშვებთან ერთად ბორჯომში და ქობულეთში უშუალოდ მარტყოფის თანამშრომლების მიწვევა, აგრეთვე ჩვენს ბავშვთა სახლში სამუშაოდ მათი მოწვევა. 18 წელს გადაცილებული 14 ბენეფიციარი ჯერ ისევ სენაკის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ბავშვთა სახლში ცხოვრობს, რადგან მათი პიროვნების დამადასტურებელი დოკუმენტების შეგროვება დიდ სირთულეებთან არის დაკავშირებული. Თუმცა როგორც კი მათი დოკუმენტაცია სრულყოფილი იქნება, ისინი ეტაპობრივად დატოვებენ სახლს. ამისთვის ფსიქოლოგიური მზაობა უკვე არსებობს. ხელს მართლა არ მინდოდა წასვლა ამ პანსიონატიდან, იმიტომ აქანე გავიზარდე, აქ შევეჩვიე ჩემს თანამშრომლებს, ჩემს სამცდელებს. Აქ ვიპოვე მე ბევრი დიდი, ბევრი მეგობარი, დიდი სიყვარული, აქ ვისწავლე მე ქარგვა, წერა, კითხვა, ქსოვა და ბევრი ადამიანის სიყვარული კიდე დავიმსახურე. ერთით არ მიხარი აქიდან რო წავიდე, წყდება გული რომ საუკეთესო მეგობრებს და თანამშრომლებს ტოვებ, მეორედ მიხარი აქიდან რო წავალ, ვიტოვ დედა მყავს იქ თბილისში. Senakis Sheshem Pirta Bavshta Sakhshi Tshovroben iseti beneficiarebi, romlebsats ukve sheusruldat 18 tseli. Mati janmrtelobis mgomareobis saphudzvelze ar eniçebat Sheshem Piris statusi da shesabamisad isini ver mokhtebian martqopis pansionatshi. Kanondebloba ari tvalitsinebs mat adgilzeve dasakmebas, radgan ar sheidzleba isini erdrovlat shezghuduli shesadzleblobebis mkhone bavshta sakhlis binadarnits iqnen da tanamshromlebits. Კარგი იქნებოდა, სწორედ ამაზე მიდის მუშაობა ჩვენი სააგენტოს გენერალურმა დირექტორმა ქალბატონმა თამარ მახარაშვილმა იზრუნა ამაზე და მიდის მოლაპარაკება სხვადასხვა სამინისტროებთან და სხვადასხვა დაწესებულებებთან, რომ იქ მოხდეს ამ ბავშვების ისეთნაირად დასაქმება, სადაც იმუშავებენ, იქვე მოხდეს მათი საცხოვრებელი პირობების შექმნაც, ვინაიდან ისინი დამოუკიდებელ ცხოვრებას შეჩვეულები არ არიან და ცოტა არ იყოს გაუჭირდებათ. ამიტომ სწორედ ამაზე ზრუნავს ჩვენი სააგენტოს დირექტორი ძალიან სერიოზულად. Mati დასაქმებისთვის კი აუცილებელია პროფესიული დახელოვნება, თუმცა იმის გამო, რომ მათ არ აქვთ 9 კლასის დასრულების დამადასტურებელი ატესტატი, ვერ ხერხდება მათი პროფესიულ სასწავლებელში ჩარიცხვა. Თუმცა სენაკის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა სახლის უფროს უკვე გაგზავნილი აქვს წერილები შესაბამის ორგანოებში, რათა გამონაკლისის სახით შესაძლებელი გახდეს მათი პროფესიულ სასწავლებელში ჩარიცხვა. დასაქმებას არ შეეხება, ჩვენთვის ძალიან ვიცი, რომ არის ეს პროექტი დაწყებული. Ორდა ეს თვითონ ქალბატონი თამარ მახარაშვილი ამ გემაზე უკვე მუშაობს და ჩვენც კი გვაქვს კონტაქტი საერთო ერთმანეთში. Ორდა ეს მოხდება ამ დღეებში, ეს მე ვიცი და მეორე იყო კიდე ახლა ახალი შემოთავაზება შემოთავაზეს თვითონ მე, რომ რავის არის, რომ თუმ გავიარო ეს პრაქტიკა სადღაც არის ელექტროკა მესმის, მაგრამ უფრო რომინა იმდონეზე არა ჯერ, იმიტომ მე იმედი მარო ამასაც მივახცემ, იმიტომ კი ძალიან კარგა შემიძლია მეურნეობის საქმე, მებაღე, მეეზოვე და სამეურნეო ცხვრების და ძროხების და ღორების მოვლა. ვა, რა ვიცი, რაც არ უნდა იყოს, ყველა საქმეს გავაკეთებ კარგად. კი, აუცილებლად, იმიტომ რომ შემიძლია მე ასეთი რამეები და შემიძლია რომ დიდ რამეს, რა ვიცი, როგორც განათლება არ მიმიღე, ისე უფრო მეტი თმის ჭრა.
იმისათვის რომ 18 წლის ასაკში მსგავსი ბარიერები არ შეექმნათ, ბავშთა სახლის 7 ბენეფიციარი ინკლუზიური განათლების მონაწილეა. სენაკის მესამე და მე7 საჯარო სკოლებში მათი ინტეგრაცია ეტაპობრივად ხორციელდება. მათ განათლებაზე თავად ბავშთა სახლშიც ზრუნავენ. Da mainz, uamravi problemisa da tsxovrebiseuli gamoțvevis paralelurat, martqopshi gamgzavrebamde senakis shezghoduli shesadzleblobebis mkhone bavshta sakhshi tsxovreba khalisianet gzeldeba.